გაციტელი გამორჩეული ქართული ჯიში რომელმაც შეგვიძლია ვთქვა რომ საუკუნეებს გაუძლო და იძლევა ძალიან საუკეთესო ღვინოს ყოველთვის მისგან დაყენებული ღვინოები არის გამორჩეული როგორც ცხეულით გამორჩეულია ასევე მისი თვისებებით რომელიც გვაძლევს საშუალებას რომ საუკეთესო შევახამოთ ის ყოველთვის კერძებთან რა შეიძლება შატო მუხრანის რკაციტაზე რომელიც მოწეულია მუხრანის ვენახებში გამორჩევა მისი სტრუქტურით გამორჩევა მისი სხეულით რადგანაც მუხრანის კლიმატი მიწა მზე იძლევა ძალიან საინტერესო სტრუქტურას რკაციტელისთვის შატო მუხრანის რკაციტაზე ჩვენ შეგვიძლია არომატებში მის ბუკეტში ჩვენ შეგვიძლია გამოვარჩიოთ განსაკუთრებით ქლიავის ოქროსფერი ქლიავის თეთრი თუთის სურნელი და არომატები ასევე შეგვიძლია გემოებში ძალიან კარგი დაბალანსებული სიმჟავესთან ძალიან კარგად დაბალანსებული არომატები შევიგრძნოთ რომელიც იძლევა ხანგრძლივ დაბოლოებას და გვაძლევს საკმაოდ სრულ სხეულს. Რაც შეეხება მის მოხმარების ტემპერატურას, ის მერყეობს 10-დან 12 გრადუსამდე და ეს გვაძლევს იმის საშუალებას, რომ კაცეთას მისი სხეული სრულიად შეუნარჩუნოთ და აღვიქვათ. Რაც შეეხება კერძებთან შეხამება საუკეთესოა როგორც ქათმის ხორცთან, ქათმის ხორცით მომზადებულ პროდუქტებთან და ასევე საუკეთესოა თევზეულთანაც და ზღვის პროდუქტებთანაც. ბოსტნეულთან, რომელსაც არ ექნება ზედმეტი ინტენსივობა გამომდინარე სოუსიდან ან რაიმე დანამატიდან. იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია დავიცვათ როგორც კერძის, ასევე ღვინის ინტენსივობა. შეგვიძლია უკვე გავშინჯოთ. ნამდვილად ამართლებს იმ თვისებებს, რაც ჩამოთვალეთ, თუმცა აუცილებლად უნდა ვთქვა, რომ მას აქვს ძალიან ისეთი გამოკვეთილად მინერალური ბუკეტი იმ ყველაფერთან ერთად, რაც ვთქვით, იმ ხილის არომატებთან ერთად, რომელიც კიდევ უფრო ამდიდრებს ამ ღვინოს და ძალიან კარგად აბალანსებული სიმჟავე აქვს.